Good morning, Georgia. Როგორ გამოვიყურები, როგორ მოგწყვეთ, მართ მეგობრებო, შემიფასეთ, ლაიკი და ურტყით. უნდა მოგახალოთ დღეს რაღაც გავიგე ძალიან მნიშვნელოვანი. Მეგობრებო, თქვენ არ იცით, მაგრამ ჩვენ სოფელში აგენტები შემოსულან, რუსი აგენტები, დიახ, ჩვენი სოფლის მოსახლე, სწორედ ის ადამიანი, რომელმაც გააქირავა რუსებზე ჩვენი მიწა წყალი, სწორედ ამ მიწა წყალზე არიან აგინადედიკო. Mati. Uri, ისინი არ ჭამენ ეს თეთრს. Ნამდვილად არა. Ხო, რას ვიძახდი? Ანუ აგენტებზე, ხო? თქვენ ვერ წარმოიდგენთ, მაგრამ მე მომივიდა ეს ინფორმაცია, რომ აგენტები არიან ჩვენ სოფელში. Რუსი აგენტები, მეგობრებო, ფრთხილად იყავით. Თქვენ არა, მაგრამ ჩვენი გარემო კარგად დაათვარიელებენ. Მე თვარ მოათვარიელებენ. Cargat, șeizcauli, nu mere nahet, rad smoguiva. Dacă gusim, ertertertertma, batonul, tu, calbatonul, arici, comentarii da mi-a zelat, rom. Eh, tamaro, calbatonul, tu, arici, torom, sakartoloși, milionobit, cartoli, mokreso, gadekete, buli, guariani, somhevi, da, kurtebi, martavenčon, cignebi, martavenčon, scopane, zoda, parlamenči, da, za patriarhuși, cegeni, ariano, da. Vabșe gădește nebisc zăzevar, tora da, e chiar ucoret, ră, megobre, voi ați guli gisca de batxome, pară am patriarhul ro ganui kit xav, da, patriarhul ro chiar ganui kit xav, ro mov kit xav, patriarhul ro mov kit xav, nu gisca de batxome guli ră, imi tot ram, trilatii xavit genocid kit xaben, cobala naired genocid kit xaben, cine gerti ce axal gaz da bicebi, monaz da taugi kites, romelit aghu kites, romelit ara aprupleba, anu. Cargat gaier cu ei, sahure bașida, sahto jurciunșirom, ormozat sametit, stabla, arau isara, cuple baro, mahkoto, adamiani, monazonat. Ara, cuple baro, magram, eseti, jojue bida, eseti, șemosuli, agentebi, rogoricari, rusi, rusi, kakebeșniki, agentebi, zustatuicirom, jojua, cartulatul la paracops normalurat, da, zustatuicirom. Ruseci, nasauli, KGB-ul a ruit imagram, ruseci, ganatleba mirebulia. Echat armoidgine, roca episcopos a dagi soven, este adamian, sunt cartula duela paragops, adamiani, mis ciru alocozero, adastrebuli, nahevar cartula zoeb, da sitrops halapaus, adamiano, da, e grane, da, dialectic, an verla paragops normalurat. Echa, meșel va verula paragops, magram, rodisat adamian, da sau, tundas prezidenta. Tunaz, imi atracuia, meupet, honda, gamartul cartul, metrolepte, sara, geubne, bahalho, șven, tu ar gamov, hizldit, ho, ai folata, ca se unuța, uite, tra folata, ca idei, sara, atracuia. Paguia magaz, agresivul, gamosla, ze unuța, uite, imit om rom, halho, cu ghot sau în jerfa ma patriarh ma daguinat la esu cu la bașirom. Ertmanet e gamraul, unde tu gamraul e pentru că idei si conra cu ea, incestis, scorpli, ne. Hoda, ehla e sahal gazabice, bi monazunat, ai cu anesta, i carian șehri la bit, resme kit hoda, ce mi-e ugle, rai ho, e zic sa ca tu sa ci roi baratu, au sa monazune, bi sma interese, sora da. Marsla, ce obre, mira, marsla, ai ce în ce am ugui sahles, ruse bi agera sureci, es ruse bi გამრავლ დნენ ისე რომ ტყეში გახვალ რუსული გესმის, გარეთ გახვალ რუსული გესმის, მაღაზიაში შეხვალ რუსული გესმის და ამ პატარა სოფელში რომ რუსები წაგიღებენ, წარმოიდგინე რა მოხდება მერე და ახლა წარმოგიდგენიათ ვინც პრორუსი ხართ, მაგარი ტრაცი ხართ რა, იმიტომ რომ მაგარი ტრაციანი მართლა გეუბნები ძალიან გაუბრაზე სამცინი შემოვა. Trațianebi, harti, mi-i dau, trații gagdit patriarchivit, ra, mi-i dau patriarchiariz, rusetis șaniri, da, rusetis marioneti, romelis, ce-amoi, hoanam, șevar, nadzem, da, dagui soak, kakebeșniki, trațieg. Hodam,
მოკლედ ერთი სიტყვით რა, მე პატრიარქს განვიკითხავ თუ არ განვიკითხავ, არავის საქმე არ არის რა. ჩემი საქმე არის რას ვაკეთებ და თქვენ თუ გინათ გაახილეთ თვალი და თუ გინათ გამოდით და გადაარჩინეთ ეს საქართველო, არ კიდე იჯექით მათ მძორებივით და იმუშავეთ მამონას მონები იყავით რა. Tu ginda, anu, me ver khutebi ra, tkon an visem sakhurebit, an rasem sakhurebit, an visi medikalt, an rasaketebt. Rasaketebt, khalko gamagebina, an sazgvargalit ro khar tsasuli, zogi, zogzogi ertebi. Rasaketebt, khalko sakartvelo gveghupeba tavze, shemovidnen chinelebi, yaponelebi, rusebi, ukrainelebi, arabebi, indoelebi. Წაგვიღეს და ჩვენ აღარ ვართ ხალხო, აღარ ვართ და ვინც ქართველია, ვითომ ის გვარ გადაკეთებულია და ის მართავს საქართველოს და იმათ ემსახურებით თქვენ საწყლებო მართლა ყველა მონაზონს ვეუბნები რა, ვინც თქვენ თუ გონიათ რომ მონაზნები ხართ და ღმერთს ემსახურებით, ღმერთმა დღესვე განახოთ ვის ემსახურებით, აი დღესვე ამ წამსვე რა, მე ამას ვხო ღმერთს უფას, ამაზეც იეს ქრისტეს სახელით. ხო და რატომ განახოთ, იცი, მეგობრებო, ახლა ნახე, ჯერ ერთი ძრაღა დავრჩით, ხო? ახალი თაობა, ჩემი შვილების თაობა, აი ამ ბავშვის თაობა, ხო? აი ამ ბავშვის თაობა. ეს არის პატრიარქის მონათული ეს ბავშვი. აი ეს ბავშვი არის პატრიარქის მონათული. ამ ბავშვის თაობა და ამაზე უფრო დიდების თაობა, ხო? Თქვენ იცოდეთ რომ ეგენი ვეღარ დაქორწინდებიან ერთმანეთზე, ვეღარ მოიყვანენ ერთმანეთზე ცოლებს, ყველა დაძმანი არიან. ყველანი დაძმანი არიან გეუბნები და თუ კი თქვენ ამას არ გაიგებთ, თქვენ იქნებით ინცესტში. თქვენ იქნებით უმაღლეს ცოდვაში, რომელიც მე მოგეკითხებათ იქ მაღლა რო წახვალთ იქ ზეცაში. Da, თქვენ თუ ეს არ გინდათ რომ შეცვალოთ საქართველოს იმენა გენოციდი რომ მოუწყეს, ხო? დაწყებული სააკაშვილიანა დამთავრებული ივანიშვილმა ხო საერთოდ ვაფშე კარგად მოიფიქრა. Ძალიან მაგრად მოიფიქრა. მართალია ციხეში არ ამოგვიკლა და არ ჩასვა და არ ამოგვილპო ეს ბიჭები და ომში არ მოგვიკლა, მაგრამ პატრიარქი იმენა იმას აკნა რა. დაძმა გახადა ეს ყველა. Ხო, ხო, ეხლა რა ხდება მეგობრებო, რა, რომ დავწყნარდი, ეხლა დავწყნარდი. Მე ჩემი საქართველოსთვის გული შემტკივა და ამიტომ უყვირივარ, თორე რატო უნდა მაინტერესებდეს არც თქვენი, არაფერი არ მაკლია რა, ყველაფერი მაქვს, აბსოლუტურად ყველაფერი მაქვს. თქვენი არც ყურადღება მაკლია, არც ფული მაკლია, არც ოჯახი მაკლია, არც შვილები მაკლია, არც ხმარი მაკლია, არაფერი არ მაკლია, ყველაფერი მაქვს. და რატო უყვირივარ რამდენს როიცოდეთ რა, თქვენ ხო უნდა გაიგოთ და შემოხვიდეთ შემდგომარეობაში რა მაინტერესებს. Ვინმეს ვემსახურები? Tu ვინმეს ვემსახურები, მაშინ მითხარი ვის ვემსახურები, რა დასკვნა გამოიტანეთ, ვის ვემსახურები? Რუსეთს ვემსახურები, ევროპას ვემსახურები, დასავლეთს ვემსახურები და ვინ ჩემ ფეხებს ვემსახურები? ერთი გამაგებინეთ რა, რა დასკვნა გამოიტანეთ თქვენ აქედან რა? გეუბნები, არ გჭირდება არავინ, არც რუსეთი, არც დასავლეთი, არც ჩინეთი და არც ევროპა, არავინ არ გჭირდება. ჩვენ მეთქი გეუბნებით, ჩვენ თავად გავაკეთებთ მეთქი ყველაფერს, მაგრამ რას გავაკეთებთ? დამონებული და დაჩლუნგებული ხართ როგორც ჩანს რა, დაწყებული მეცნიერებიდან დამთავრებული ჯარისკაცებიანად რა, მართლა რა, აუ ცხვირსახოცი მომეცით რა. Da, mai interesant, ai ideu ca e ha ha mama la argi la paraget, tore. Gama ke bine, tu ragu, anu rag interesi gua. Chun gua ak sa tot interesi ro var viar se bot. Mera, me ara pe interesi ara mak. Tu sa kartuelo agar ikne va ager germaneli, germaneli me uglem ka sa va germaneli shu vitz khod. Ra problema, a? Რა პრობლემაა გერმანიაში ჩემთვის ცხოვრება არის როგორ, იცი? როგორც აი ახლა ავდგე და წავიდე და დაგტოვა და ვაფშე ფეხზე დავიკიდო საქართველოს, რა მაყურებს და რა მაწივლებს, მაგრამ გეუბნებით რა ხალხო, გული შემტკივა მეთქი საქართველოზე, ხო შეგიძლიათ რომ გამიგოთ არა? Da tkoe banzebo tkoen patriarhs rom ai ekhla momivida sitqva ra ai ro tkoa shekhtsqvebat prosta ra ro atqonevinebt tavze და ბოდიში და სიტყვაზე და ეგრე უნდა მეთქვა ალბათ, იმიტომ რომ მართლა გაგაუპატიურათ მაგ პატრიარქმა ხალხო. იმენა უკანიდან და წინიდან გაგაუპატიურათ და თქვენ კიდე უწმინდეს უძახი და უწოდებთ.
Rasat sclabi chard, chal chai zan sat sclabi chard. Rari, smagashi, utzmindesi. Amixsanit maiz, rari, utzmindesi. Bicho, eklesie bi gadaga kete binat mamonas psakhurat. Ei sahal gazda monas ne bichom gajima khoilara. Da, tkueni azi, drato gamo ikta, beri Nikolozi ikita, tu icit. Magici, surate bi arsebaus, da, da, mat kicebeli, sabute bi arsebaus, Nikolos, un gaupati ureba supira, da, nimic od samo vine, ikita, da, rastapilo, stapilo, stoi, da, ristapilo, stoi, moi picres, ragaza, ho? Halko, gamo prizulit, halko, miteki, da, modeki, saroski pet gada akcies, tundat, tbilisi, da, tundat, sunt scheta. Teli, zeli biciabi, da, teli, șavi biciabi, da, șavi sam, aro, manche care, da, teli, sakurdeti mandaris, verra persa cuermiza, tra, ai verra persa cuermiza, tu engela pareke, duegace e birom cereno, trilati gavis, ureben, gitual toaleben, rai, ra, mitual toalo, da, gargat gaige, trasa cuala pareke, bra, ico de tra, tu engela mogevlebat, da, saidan, ci zecidan mogevlebat, eti heli damak aro tu inem, ra. Ოჯახებიანად გაცხადებით, თქო საწყლებო რა. Არ გავიგო ამუქარა და ესეთი რაღაცეები, თქო ბანძებო თქვენ. Თელი შავი სამყარო გმართავთ თქვენ და თქვენ კიდე ხმავე რა მოგიღიეთ, დებილებო თქვენ. ჩმორებო და შიშორებო. Da, gikult, merato laparakop, kide, ho? Vin malaparakeps, ho? Vin malaparakeps, da, mama zecieri malaparakeps, roicodet, ra? Nimic romi arăuși armeșini de arșe meșini de ba arăsros. Tu undat momkalan. Versa doar momkalan. Mi armă uco de bii. Cristiani adamiani arco de ba da ițo detect cu enra. Moco de ba patriarchi ro daicile ba da magici suli. Națiile ba tro daicile ba da gacroben. Sa ertot. Erti aramo gigiach ma patriarco ra. Sotaga dacșa, ragața tuebi tu drebi dacșa. Erti ar gagi ketebia șeni sa că mere nahera ce mogiva. Dar rasați gizau în mere nahera. Sular mai interese, strați gagdistu, pirsu era mozra e gar mai interese. Șeni sa că meșe sa srule pe mne gageto. Vin arian este ne bicio, vin da ce lungeze, da debile, se schalchira. Garșa mițele, se debile bischure, pa martla ai sucvela ce lungi, rogor gamohodit, martla am sa cartolaș, rogor cert mahuan, hmawe ramo, ihet ce mzgarda, ra, memgoni, ce mzgarda da. Vizgarda, kide, vin la paragops, hmamagla, vin la paragops, hmamagla, ce am omit toalet, ra? Ce am omit toalet? Ragați, tice, da sa tulele biarien holot. Da, cavela banze bigamo hodit, am atrac și șauzorit, am atrac și în patriarh, am atrac și teli sakartolot, argit, hamindat, bicio. Da, uțomindes, uțodept, kide, uțomindes, uțomindes, da, unetare, si, tis titul uțodept, bicio. Ce am tu iz patriarhi, uțomindes, iau, monazoni me ubneba, am degenerat imonazone, vischeli, ragoșeleba. Vistuis lotsulot, bicio, vistuis. Mama zecieri amet, uțumindes, da, ce am tu iz patriarhi, uțumindes, iau. Ce am tu iz patriarhi, uțumindes, iau. Kerp tahuanis în cemlebot, coen. Gagmertet, hoi patriarhi. Rațiani patriarhi, gagmertet, bicio. Ici racnau, scraprilze, ratcuau, patriarhmau, ratcuau, metki patriarhmau, scraprilze. Sashi Shuroeba, Mosalod Neliat, Adi Daishaleto. Ime smagiura troetko, abicio, eha, adget colani da amrusat, gava džume vino takedan. Da turme magistri sucumim desi gamo sula, es patriarchi rom, hahi, hahi, enas guartume udnen, bicio, enas guartume udnen, da, am patriarch, adget Daishalet, Sashi Shuroeba. Da, schrakați și șețirau. Schrakii era asit, roșețirul, șețurul, luco. Nici să-mi dă nebața aria, nici să arăți. Banzi patriarhie. Da, vișelot. Aba raset hoda, schoat, ca kebe zi șoniri hoda, aba raset hoda, schoat, tu ai închide amis gama, uțumindă suza, uțodept.
იმის მაგერო თუ ის ცხრა კაცი ნახოთ რა გმირობა ჩაიდინა თავისი ენისთვის მოკვდა ტანკის არ შეეშინა სიკვდილის არ შეეშინა და პატრიარქისთვის რომ დაეჯერებინათო არ მოხდებოდა არავინ არ მოკვდებოდა დებილებო თქვენ Mașin ratul ne dă să amasiate smoțamez, tauim moicueta, e imaze, racuia, hidze. Ratul ne dă rașic ciudebo, dar verdad, gaim, hat spehi. Rașic ciudeba, hatebi, gama gebinet. Tu ești atim niște rovani, ați hrada mi-a niște soțhle. Gama gebinet, samasiate smoțamez, si soțhle arihos, auțile beli. Ra s-ar temeu de ne, ra s-ar temeu noi, ba, apa e na s-hua rari, s-hua debile, bot, cu en. E na mamuli da s-ar temeu noi, ba, tu araga, ca ba, ra s-ar temeu noi, ba, ginda, rusebi, cu ne, cu en, s-ar temeu noi, da, gada mrcenele, bit, cu debile, bot, cu en. Rusebi, ho? Rusebi, mogi heben, bolos, cu en. Rogorț, e claimas, is gadarcina, racuia, gadarcines. Zelenski, da Zelenski izro imasaknes, mouges bolo. Ise mogiqeben tkuens bolos. Evropashi shesla moulotsa. Metki ras ambobs tkueni patriarki Evropashi shesls ro ulotsavs metki. Vin ulotsavs, aravinas ar ulotsavs. Ese igi gamodis arastori informatsiebi, kho? Საპატრიარქო ავცელებს არასწორ ინფორმაციას და მონაზვნებს ეუბნებიან, რომ არ არისო ეგრეო. Ანუ თქვენ ჩამოყალიბდით, თქო, მაგარ დამპალ თამას რო თამაშობთ რა. გამოფხიზლით მონაზვნებიან დაწყებული ვლებიან და დამთავრებული, გამოფხიზლით და ამოიღეთ რა ხმა რა. რისი გეშინია და ვისი გეშინია, ბიჭო, მკვდრები ხართ უკვე. Ამაზე მეტი რა უნდა მოკლან, ვერ ხვდები რა. გერმანელები უფრო აზი არიან საქართველოში რა ხდება, ვიდრე ჩვენ ვართ აზერზე, ბიჭო. აზე ხარ, აი, ეხლა დღეს ნერვებზე მოიშალე რა. Ამ სოფელში მოსახლე გერმანელები უფრო აზი არიან იმის, რაც ჩვენ სოფელში ხდება, ანგის დედავატირე რა. Degenerate, bă, tkoen! Puf!